ამდენი დესტრუქტივი იმიტომ ხდება, რომ ვიბრაციულად დაბლა ხარ. იმ ფენაში, სადაც ხარ, იმას ხედავ, რომელ ფენაშიც ხარ. სხვა ფენაში არ არის ის, რაც მეორე ფენაში. და რაც უფრო ახალ შრეში გადადიხარ, მით უფრო არ არის დესტრუქტივი. სუფთავდება ირგვლივ ყველაფერი, აბსოლუტურად. ადამიანებიც კი თითო ოროლა იქნება შენს ველზე. აი, აიღე პირამიდა. ქვევით უფრო ფართეა. მერე ოდნავ ვიწროვდება, კიდე ვიწროვდება და ბოლოში სულ ვიწროვდება. ადამიანის ფენებიც ეგრეა, ანუ შრეები, რაც უფრო მაღალ შრეზე ადიხარ, მით უფრო ცოტა ადამიანია. ბნელიდან ნათელში გადასვლა რთულია. ნათელიდან ბნელში წამში ჩამოხვალ. ბნელებთან კონტაქტით უფრო მალე გეხსნება, ესე ვთქვათ, სამყაროისეული სტრუქტურა. სამაგიეროდ, ისინი შენი ენერგიით იკვებებიან და შენ არ გაქვს შენს ფიზიკურ რეალობაში ცხოვრება შენთვის.